გავარიცხულია წინა გახშენ 3.7 ამგძალავი ნიშანი რაც გეუბნება მისაბმელიანით მოძრაობა აკრძალულიაო და ბუქსირებაც აკრძალულიაო ესე იგი ყურე შენ თუ ლურჯი მანქანით მოყავს შენი ძმაკაცი ყვითელ მანქანიანი აბუქსირებ და სახში უნდა წაგეყვანა აი ამ ნიშანზე ხო ვერ შეხვალ ვერ შეხვალ გეუბნება აკრძალულიაო მოძრაობაო ამიტომ კეთილი უნდა იყო და უნდა წახვიდე არ მარჯვნივ არ მარცხნივ ან უკან უნდა წავუხვიდე და იქ იმ მასში ვერ შეხვალ გავიგეთ ესე იგი ეს ნიშანი გრძელავს ბუქსირებასაც ეხლა მოდი ნახოთ აი ამ პირველ მანქანას ერეკლე აი პირველ მანქანას რა ფერია ლურჯი მანქანას ქვია მაბუქსირებელი და აი მაბუქსირებელი ქვია მაგას ჩაწერე ახლა ეგ შენა რომ მაბუქსირებელი ქვია მანქანას რომელიც იბუქსირებს ხოლო რომელსაც ვიბუქსირებთ ამ შემთხვევაში ყვითელ მანქანას ქვია საბუქსირებელი ანუ დასაბუქსირებელიო დასაბუქსირებელიო ვისაც უჭირს ვინც მიყვავს გავიგეთ ტერმინი საბუქსირებელი და მაბუქსირებელი ვინც აბუქსირებს იმას ქვია მაბუქსირებელი ვისაც ჩვენ ვიბავთ მოვათრევთ მოყვავს თოკით თუ ტროსით თუ მილით ანუ მკვდარი ბუქსირი ქვია მაგას მძღოლები ეგრე ეძახიან ხო ჩავწერეთ ორი ისაგე წერია რა არისო რა ქვია მაბუქსირებელი და საბუქსირებელი მაბუქსირებელი ლურჯია საბუქსირებელი ის არის ეხლა ჩაწერე ბუქსირება არის სამი სახის ბუქსირება არის სამი სახის ნიჭიერი კაცი ხარ შენ და უნდა ჩავაბაროთ მე და შენ ერთად პირველ გასტვაზევე რო იცოდი ნიჭი ესე იგი ბუქსირება არის სამი სახის პირველი თოკით ან ტროსით რომელსაც ქვია დრეკადი ანუ მოქნილი აი შეხედე ამას გადაიღეთ მაო ესა თოკით ან ტროსით ბუქსირებას ქვია დრეკადი განაიღე გამოგადგება დრეკადი ხედავ პირველი მეორე სახის ბუქსირებას ქვია ხისტი ბუქსირება ხისტი ხისტი რუსულად ტრუბით ქართულად მილით შოფრები უფრო ტრუბას იყენებენ ხოლმე მეორე ესე იგი ტრუბით რომ არაფერმა ძრა არ უყოს მესამე მესამეს რა ქვია რა ქვია ქა რა წერია ნაწილობრივი დატვირთვის მეთოდი ნაწილობრივი დატვირთვის მეთოდი ესე იგი ბუქსირება გვაქვს ჩვენ სამი სახის დრეკადი ხისტი და ნაწილობრივი დატვირთვის ეხლა ჩვენ ეს ნელ-ნელა ყველაფერი ერთად გაანვი